მოკლედ მოგესალმებით ჩემს ახსენ მოწოდებს და დღეს ჩვენ მე ვაპირებ რომ სულ ყველა გავქურდო ამ SMP-ზე სადაც სამი სახლი არსებობს ამ SMP-ზე და მე ვაპირებ რომ ორი მათგანი მაინც გავქურდო ისე რომ ვერ შეამჩნიოს ოუნერმა. როგორც ხედავთ ამ წუთას მხოლოდ სინსია შემოსული და რა თქმა უნდა დავიწყებ იმის გავქურდით. მე სახლი მიდგას ყველასთან არა, მაგრამ ვისთანაც არ ნაყოფი სახლი დავდგი. ანუ ორთან. მოკლედ დავიწყებ სინსით და ფლაშ დამჭირდება ინვის ფოუშენები, მაგრამ ინვის ფოუშენები თუ არ ცდები არ მაქვს. სამი სკრაპი, კაი. ეს გაქურდო არ ჭირდება, მაგრამ კაი, სადაც სლაშ ჰომ. აх, ჩემი იმენა ხათ. მე ხა დავებით. აკ რაუნდ. ჰელო. ქურსორ ბაინდინგი, ია, დაშარნეს ოთხი. Nice. მოსაპარი აქ რამე. პამ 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 პამ. კარგი, მე დაუბრუნდები. ორი ჩემს ღარიბია. კარგი, მოკლედ მე წავალ. ეს რაღა. მე მგონი ვაეს რა არის ერთით. და აგი რა გქთ ფერმა. კაი, მე მგონი ახლა შეგვიძლია მოპარვა. 10 ალმასი, 5 ალმასი მაინც უნდა მოპარვა. აუ მე გონი ჰინტი მიეცი, მაგრამ კაი დაგიდე. ესე ინ დამჭირდება ყველასა. Are the streams that are guy. ჩემ შეკეთეს თუ ვერ მიხვდა რა უთხარი. კაი, უნდა წავედი და ახლა ვერ გავსტრიმ ვიდეოს იღე ბოლოსაც. აღჭი. ძალიან დაძაბულობა, იმიტომ ასრსი არ ვარ, სადა აქ ბაზა. ფუშენი, ინვიზი ძალიან გავამადგებოდა ახლა. აჰ, ჩემი კაი. ბაზიდან გადის ეს საერთოდ, გადი ბაზით. იმედია ხმები არ აქვს ჩართული. ის აუ ტიპი იმენა. რა არის ტიპი სუბაზაზე, არანაირად გავიმას. რანაირად მოვაო რამე სუბაზაზე. კაი, წავედი მაღლიდან ჩამოვიდე დაბლა. რა ტიპი სუბაზაზეა. კაი, მე მგონი ვერ მხედავს. გოლემებს აქ რაუნდად. ჩემი კაი, იქ აქ თელი ლუთი და უნდა ჩავიდე როგორმე და დავ. ტიპი, იმენა სულიკა. მოიცა შემლე. იქნება შევიტყვი. აუ, ჩემი, როგორი უნდა დავაჭირო. ოხ, ჩემი, კაი, როგორ შევიცოდი. ტიპი იმენა ვერ შევიტყვი რაფიც. ვახჩი.
კაი, თავს დაგანები მეთქი. კაი. აა დაჩის ბაზამი მაგარი კიდია. წამოვალ ამასთან. ჩემი კაი, ტიპი იმენა გაწვრთნილია თუ რა არის? ხმის კაიში არ თამაში. ძალიან ხელა ხმას აკეთებ. შანსი არაა რომ გასულიყო. ბიჭოს, რანაირად მოუპარო? ალბათ თვითონ არის შუაში, ალბათ თვითონ. აი აქაა ჩესტი. ეგ მეგონ ბანზი ჩესტი იყო. ვახჩი ესეც ასე. ვახჩი ხუთი ალმასი გავჭალჭით. და შარნის ორი ციგნი ათმინდა ეს არც respiration ჭირდება. ნიკ ადრე გავჭალჭი. ვახჩი დაძაბულობა იყო. ეს გოგრები რაღაც უნდა და. Sadly. და ნეზერაიტ კი არ და. ნეზერაკი მოპარე. Nice. ვახ ბამ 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 ბორო. მოკლედ აჩის ბაზა არის ნულებთანო, როგორც გავიგე. ამიტომ კოორდინეტს და ნულებთან წავიდით. იმედია მართალია. მაგრამ არ ამგონია რატო იტყო და ნამდვილს. ალბათ თვითონაც არის. აჰ ოხ, ტიმი, ჯერ კიდევ ვერ მიხვდა. აჰ, ცოტა მეტი ალმასი უნდა წავიღო. კაი, წამოედით. მოიყვანო აქ. ალბათ აქინა ვერ მიხვდება ჩემ ბაზასა და მედი ვარ აჩისკი. ერთი ინდეფიალს დავთვიეთ. აგი აქეც უნდა წავიდეთ. ეს ისი. ვა, ეს ცაინდა სპორტალეთთან საკმაოდ ჩორს. აჰი. არა. აი აქეც. დან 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 მაგლა უნდა ავიდეთ ორი ამას არ ვენდობის ერთით. აჰა. სწორედ ვაკეთებ. Accept. კარგი, ეს აბა ეს პორტალი ნახოთ. დან დან დან. ეს გალთული ალბათ ის. ვახ, ეს ჩემი ძველი პორტალია? ვა ვა ვა. ნახე პროტექშენ 4-ის. ოკეი. კარგი, ის მისულა. მე ინგლისურს წყალი უნდა შევამოწმო, ამიტომ რაღაც წავედით. აქ შესვლა. სიგძის პლუს და პრესპუმ. პროსტა დავათვალიერებთ აჩი. ვა, ჩესტები. ეს რა არის?
კოორდინატები დამახსოვრებული. Ну, арфири არა აქვს? А, кета. Арца кета. Стафилеების ფერმა აქვს? Майца. Ха. Сисхлевია თუ რა? Ხო, კიდე კარგი არ გაფუჭდა. ეს რედსტოუნი რისთვის იყო. ალბათ ვიცი. ჯე არ დავდებ. ჩესტების არც და რა აქვს? ალბათ წავედით. მეგობრებო, სინამდვილეში შევის გაკეთებაც მინდა, არის რომ კიდე 5 ალმასი ავახიო ამათ, რომ ჩემი მისია შევასრულო. მისია რა ახლა? Окей, ак тауто. Ох, ეს რა არის? მე სპონზი გავაკეთა? ოპა, წავიდა, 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 წავიდა. იმას გქონია, ახლა დალა ჩავდივარ. ადი აქ ცირასა ოპა წავიდა 1 2 3 4 5 ნახევარი დაუდრობოთ ეს მაგისია რატან ენჯენდენჯენ slash home more let's go მოკლედ მაგარი ნიტები ავახიეთ რა ავახიეთ 13 მოიცო 13 ემერალდი ავახი რამდენად ყიდის აბა შვიდი ცოტა არა. თუმცა Let's go. დიო. კაი, მაინც ხომ და გაიგოდა. ოხ. კაი, მოკლედ მეგობრებო. საკმაოდ კაი ის იყო. ავახიეთ, რაც გქონია, ალმასები და შემდეგ უკან დაუბრუნდით, მაგრამ დაუბრუნდით რა. მე ვიზეს ეს გავდასკოლი ვიშო რა ჭირდებოდა და თან ემერალდები მაქვს. ამიტომ ხო, იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ეს ვიდეო და მე თქვენ გნახავთ შემდეგ ვიდეოში.